მოგესალმებით, ეს არის კურიერი 12 საათზე. Ახალ ამბებს თამთა გაზაშვილი გაგაცნობთ. Დღეს ფინალია საქართველოს ეროვნული საფეხბურთო ნაკრების საბერძნეთთან მატჩი 21 საათზე დაიწყება. Გამარჯვების შემთხვევაში ისტორიაში პირველად ჩვენი გუნდი ევროპის ჩემპიონატზე ასპარეზობის უფლებას მოიპოვებს. Მნიშვნელოვანი შეხვედრისთვის ემზადება როგორც ნაკრები, ასევე გულშემატკივრები. Ისინი, ვინც ბილეთი ვერ იყიდა, რესპუბლიკის მოედანზე შეიკრიბებიან. Ამასთან მატჩის დაწყებამდე კომაგები მასშტაბურ მსვლელობას მოაწყობენ. Საქართველოს ნაკრების საბერძნეთს სრული შემადგენლობით დაუპირისპირდება მოედაზე წინა თამაშისგან განსხვავებით იქნება ხუჩაკო არაცხელიაც. ბექა პატურაშვილი გვერდდება მეტი ინფორმაციით. ბექა, რა განწყობა აქვთ ნაკრებში, როგორია მოსამზადებელი ეტაპის შეჯავება და რა იგეგმება დღის განმავლობაში გულშემატკივრისთვის? Დღეს მთელი საქართველო არის საქართველოს ფეხბურთელთა ეროვნული ნაკრების გულშემატკივარი. Საუბარი ზედმეტია იმაზე, თუ რა მნიშვნელობას ატარებს დღევანდელი დღე და დღევანდელი შეხვედრა. Ვინც ჯერ კიდევ არ იცის, კიდევ ერთხელ შევახსენოთ, რომ იმ შემთხვევაში, თუ დღეს საქართველოს ეროვნული ნაკრები დაამარცხებს საბერძნეთს, სადაც დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში პირველად ჩვენ მოხვდებით ევროპის ჩემპიონატზე და ეს იქნება უპრეცედენტო წარმატება საქართველოს ეროვნული ნაკრებისთვის. Ამ დღეს ყველა გულშემატკივარის თავში ტრიალებს ერთადერთი ფიქრი, რა მოხდება რამდენიმე საათის შემდეგ და იქნება თუ არა უპრეცედენტო ზეიმი, როგორც აი აქ რესპუბლიკის მოედანზე, პირველ რიგში დინამო არენაზე, მთელ ქალაქში და მთელ ქვეყანაში. ეს არის უდაოდ არ იქნება გადაჭარბებული, თუ ვიტყვით, ყველასთვის საოცნებო მატჩი და ყველა გულშემატკივარი ამ დღეს ხდება ერთადერთი აზრით, რომ აუცილებლად საქართველოს ნაკრები გამოიმარჯვებს. ერთია გულშემატკივრების პოზიცია, თუმცა მთავარი საქმე ბუნებრივია უნდა გააკეთონ ეროვნული ნაკრების ფეხბურთელებმა და გარდა იმისა, რომ ფაქტია, რომ უზარმაზარი მოლოდინი არსებობს, ისაც ფაქტია, რომ დღეს საქართველოს ნაკრების ფეხბურთელები შეეჯიბრებიან ერთ-ერთ ძლიერ მეტოქეს და ისაც ცხადია, რომ საბერძნეთი საქართველოში ჩამოდის გამარჯვებისთვის. ეს ფლეი-ოფი, ვინც დამარცხდება, ვერ გავა ევროპის ჩემპიონატზე, ასე რომ არც ერთი გუნდი არაფერს არ დათმობს. Აქ საუბარია იმაზე, რომ ჩვენი ნაკრები შეეცდება საკუთარი უპირატესობები გამოიყენოს. Პირველ რიგში ეს არის ის, რომ თამაშობთ სახლში, სავსე ტრიბუნების წინ იქნებიან ქართველი ფეხბურთელები და იგრძნობენ აი ამ ძალიან დიდ მუხტს, მხარდაჭერას, რომელიც ეს ემოციები იქნება მათთვისაც ცხადია გადამდები და ეს ყოველთვის საშინაო ფაქტორი არის მნიშვნელოვანი და ასევე ჩვენი ნაკრების უპირატესობებში განიხილება ის, რომ ინდივიდუალურად ყავს მოთამაშეები, რომლებსაც თამაშის ბედის გადაწყვეტა შეუძლიათ. აი ამაზე საუბრისას პირველ რიგში გვახსენდება ხვიჩაკო არაცხელია, ქართველი ფეხბურთელი, რომელიც ლუქსემბურგთან მატჩში წინა შემთხვევაში არ იყო, თუმცა ამჯერად დაუბრუნდა ის ეროვნული გუნდის რიგებს და დღეს იქნება ერთ-ერთი გადამწყვეტი მისი თამაში ძლიერ მეტოქესთან, რომელსაც ასევე ყავს ინდივიდუალური ფეხბურთელები და ცნობილია ის ფაქტიც, რომ საბერძნეთის ნაკრებმა ძალიან მოუმატა ეს გამოჩნდა წინა შეხვედრაშიც, როდესაც მათ 5-0 მოუგეს ყაზახებს და გარდა ამისა ისინი ბოლო პერიოდში ზოგადად გამოირჩევიან იმით, რომ თუ ადრე მხოლოდ დაცვაზე ორიენტირებული და მინიმალური მოგების შედეგზე გასვლაზე ორიენტირებული გუნდი იყო, ამ შემთხვევაში საბერძნეთი მეტ გოლებს იტანს და მეტი ამბიციები გააჩნია. ასევე ეს ფეხბურთელები არიან მიჩვეული სავსე ტრიბუნების წინ სტუმრად და მათთვის მათი მწვრთნელიც ამბობდა, რომ ეს დაბრკოლება არ არის და ისინი მხოლოდ და მხოლოდ გამარჯვებისთვის მოდიან. ეს ყველაფერი კარგად იცის პირველ რიგში საქართველოს ეროვნული ნაკრების მწვრთნელმა, რომელმაც წინა მატჩის მოგების დროს, მაშინ როდესაც საზეიმო განწყობა იყო გუნდში, გასახდელშივე უთხრა ფეხბურთელებს, რომ შემდეგი მატჩი არის ყველაზე მნიშვნელოვანი, ყველა წუთი უნდა გამოეყენებინათ და უნდა მომზადებულიყვნენ მაქსიმალურად. ბოლო პრესკონფერენციაზე ვილი სანიოლი ამბობდა, რომ დღეს საქართველოს ეროვნული ნაკრები არის ყველაზე მეტად მზად იმ შედეგისთვის, რომელსაც ასე ელოდება მთელი ქვეყანა და დარწმუნებულია საკუთარი ფეხბურთელების შესაძლებლობებში. ლუქსემბურგთან მატჩის შემდეგ ყველა მოთამაშე მზადაა. ერთი ვარჯიში დაგვრჩა, ვეცდებით, რომ საბერძნეთთან საუკეთესო მატჩი ვაჩვენოთ. მოწინააღმდეგეზე ბევრი საუბარი არ მიყვარს, მირჩევნია, რომ ჩვენს მეტოქეზე არ ვისაუბრო. როცა გავიგეთ, რომ ბერძნებთან თამაში მოგვიწევდა, უკვე ვიცოდით, რომ რთული მატჩი გველის. მათ კარგი მოთამაშეები ყავთ, ეს ფინალია, ორივეს მოგება უნდა. გამარჯვებულის მენტალიტეტი გულისხმობს, თუ რას გააკეთებ მოგებისთვის. ხშირად უხსნი ფეხბურთელებს, რომ მოსაგებად ოცნება საკმარისია.
ara. Წარმატებისკენ მიმავალ გზაზე ყველაფერი უნდა გააკეთო. Ჩემმა მოთამაშეებმა ძალიან მოუმატეს, ისინი ახლა ყველაზე კარგად არიან მზად. Ყველა გულშემატკივრის სურვილი იყო, რომ დასწრებოდა დღევანდელ შეხვედრას და ეს კარგად გამოჩნდა იმ ყველაფრით, რაც ეხებოდა ეიფორიას ბილეთების შეძენასთან დაკავშირებით. ეს საზოგადოებამ კარგად იცის, უამრავი გულშემატკივარი დარჩა, ცხადია, შეზღუდული რაოდენობის გათვალისწინებით ბილეთების გარეშე, თუმცა არის სხვა სივრცეები ზეიმისთვის. Ერთ-ერთი არის რესპუბლიკის მოედანი, ადგილი, სადაც ჩვენ ახლა ვართ, აქ მოეწყო სცენა, უბრალოდ დიდი მონიტორი. Montajdeba, Hmis, გამაძლიერებლები და გარდა ამისა, ფანებისთვის ეწყობა სივრცე, სადაც ისინი შეძლებენ ლუდის დალევას და განწყობის სამაღლებას ამ გზით. Ასე რომ ეს ერთ-ერთი ყველაზე ესეთი აქტიური საგულშემატკივრო სივრცე იქნება. Გარდა ამისა, ბუნებრივია, სხვა სივრცეებშიც, კერძო სივრცეებშიც არის შესაძლებლობა, რომ ყველა მოგულშემატკივროს საქართველოს ეროვნულ ნაკრებს და ამ ყველა ის ორგანიზებას აკეთებს თბილისის მერია ფეხბურთის ფედერაციასთან ერთად. Გარდა ამისა, რომ შესაძლებელია აქ მოსვლა და ამისთვის გამოყოფილი არის სივრცე, არის ასევე გადაწყვეტილებები, რომელიც ეხება ტრანსპორტირებას, ესაც არანაკლებ მნიშვნელოვანი არის. მერიაში მიიღეს გადაწყვეტილება, რომ მეტრო, ასევე გარკვეული ხაზები, ავტობუსები იმოძრავებს ღამის 2 საათამდე და ამ გზითაც ყველანაირად ხელშეუწყობენ გულშემატკივარს, რომ დაესწროს აი ამ ფორმით მატჩს, ერთად იზეიმოს და ერთად აღნიშნოს დღევანდელი დღე და შემდეგ უკვე უფრო მარტივად მოახერხონ სახლებში დაბრუნება. Ფეხბურთის მატჩთან დაკავშირებით მოგეხსენება დაიგეგმა რესპუბლიკის მოედნის შეზღუდვა, ვინაიდან დიდი ეკრანი განთავსება არის დაგეგმილი. შესაბამისად, რესპუბლიკის მოედნის დაკეტვა საჭიროება გახდა გულშემატკივრებისთვის, რომ კომფორტული იყოს გადაადგილება. საზოგადოების ტრანსპორტის მუშაობის დრო გაიზარდა 26 მარტის 22 საათიდან 27 მარტის 2 საათამდე. იმუშავებს როგორც ავტობუსების მარშრუტები, ასევე მეტროს ნაწილში იქნება განხანგრძლივებული სამუშაო დრო. Матчი დაიწყება 9 საათზე, მანამდე ჯერ კიდევ არის საკმარისი დრო იმისთვის, რომ გულშემატკივრები მოემზადონ და ნაწილი, ვისაც გაუმართლა და იღბლიანი აღმოჩნდა, მოახერხა ბილეთის შეძენა მივა სტადიონზე. დანარჩენები განაწილდებიან აი ასეთ სივრცეებში, სადაც ფანებისთვის სპეციალური შეკრებები მოეწყობა. გარდა თბილისისა, ესეთი აქტივობები დაგეგმილი არის ქვეყნის სხვა ქალაქებშიც. ახლა ფანებს მხოლოდ ერთადერთი ის დარჩათ, რომ ხმისიოგები გაავარჯიშონ, ყველა ემზადება გამარჯვების ზეიმისთვის და ვიმედოვნებთ, რომ ეს ასეც იქნება. ვიდრე დაიწყება შეხვედრა, ქომაგებს ექნებათ დიდი მსვლელობა. დღეს ალბათ უპრეცედენტო რაოდენობის ქომაგები შეიკრიბებიან და ქუჩიდანაც გააგონებენ ხმას ხალხს და შეეცდებიან, რომ აი ამ მუხტითაც მხარი დაუჭირონ ფეხბურთელებს. მთავარი საქმე ახლა სწორედ ფეხბურთელების გასაკეთებელია. ეს ნაკრები არის ის, რომელსაც მიეცა უნიკალური შესაძლებლობა, შემადგენლობა, განწყობა. მით უმეტეს ის, რომ წინა შეხვედრაში მოახერხეთ ლუქსემბურგის დამარცხება და ესაც ფსიქოლოგიური თვალსაზრისით კარგი ნიშანი არის. ყველაფერი არის, ყველაფერი მეტყველებს იმაზე, რომ დღეს არსებობს პოზიტიური მოლოდინები, არსებობს იმის მიუხედავად, რომ არის ძლიერი მეტოქე, თუმცა ეს ჩვენი თამაშია, ვთამაშობთ სახლში და ვემზადებით იმისთვის, რომ უპრეცედენტო გამარჯვებას მოვიპოვებთ და ჩვენი გუნდი გავა ევროპის ჩემპიონატს. მადლობა ბექა პატურაშვილი, საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ჯერა დღეს საქართველო გამარჯვებს მნიშვნელოვან საფეხბურთო მატჩამდე. პრემიერ-მინისტრის მიმართვა გამოქვეყნდა ირაკლი კობახიძე, ამბობს, რომ გულშემატკივრის ოცნების ახდენამდე ნახევარი ნაბიჯი რჩება და გუნდი დღეს გამარჯვებისთვის ყველაფერს გააკეთებს. საქართველოს ნაკრებმა თავის პირველი ოფიციალური მატჩი ზუსტად 30 წლის წინ 1994 წელს ითამაშა. ნაკრები ჩვენს თვალწინ დაიბადა და გაიზარდა. ყველას კარგად გვახსოვს ჩვენი ნაკრების თითოეული გადაგმული ნაბიჯი, თითოეული გამარჯვება, თითოეული გოლი, რომელიც გულში ოცნების ახდენის იმედს გვინახავდა და გვიღვივებდა.
Ozdaitris Manzoze, tot mechurcade, copleoze, da, Europa zegaslo, magram, odsneba, versert, haluera, uchtele. Tomca, ertul gulșe, matrivars, nagrebi, ertic, amitac, armiguitoiobi. Arasodesta, gugakaus, cartulis, apel, murtogenis, ta čueni, bicevi, srcmena, romisini, ertulat, sauciule, blat, aguchtele, odsnebas, ta halt, samet, mai iskvačukete. Ahlam, odsnebi, sahtenambe, nahlavari, nabičuglašorius. Klaus, saugat, sugundi, romisac, kamar, džobišini, apsta, mogebaše, odsnebi. Čerarom, prespričevi, kamar, džobaši, susta, gulșadeben, da, cartuli, pehurtis, istorie. Ახალ ფურცელს დაწერენ. Ჯერა, რომ დღეს საქართველო დაიმორჩებს. Ფეხბურთიდან გადავინაცვლოთ პოლიტიკაზე. Აპირებს თუ არა ოპოზიცია ქართული ეცნების მიერ წარდგენილ საკონსტიტუციო ცვლილებებს მხარი დაუჭიროს. Პარტების ნაწილი ამბობს, რომ განხილვაში ჩაერთვება. Მეორე ნაწილი კი პოზიციის დაფიქსირებისგან თავისუფლებს, რის გამოც ოპონენტებს სახელისუფლებო გუნდი აკრიტიკებს. ღირებულებათა და არასრულწლოვანთა დაცვის შესახებ საკონსტიტუციო პაკეტი ქართულმა ოცნებამ გუშინ წარადგინა. 8-პუნქტიანი დოკუმენტის მიხედვით არასრულწლოვნის შვილად აყვანა შეიძლება მხოლოდ ქორწინებაში მყოფ ქალს და კაცს ან ჰეტეროსექსუალ ადამიანს. Აი, კრძალება სქესის შეცვლის ნებისმიერი სამედიცინო ჩარევა. Ასევე აიკრძალება მსგავსი მასალების გავრცელება და პოპულარიზაცია. Კეთი ზანთარაია განაგრძობს თემაზე საუბარს. Კეთი, ვის რა პოზიცია აქვს ქართული ეცნების ინიციატივაზე? Საკონსტიტუციო და არაერთ კანონში შესატან ცვლილებებთან დაკავშირებით ოპოზიციაში არის უცვლელი განწყობები. Საპარლამენტო ოპოზიციის წარმომადგენლებში არის განსხვავებული დამოკიდებულებები და შეფასებები ამ საკითხთან დაკავშირებით. Მაგალითად, ნაწილს მიაჩნია, რომ ამ საკითხზე მსჯელობა და პროცესში ჩართვა არის მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ კაფიოდ იყოს დაფიქსირებული მათი პოზიცია, თუ რას ფიქრობენ ისინი. Მაგალითად, დღეს ოპოზიციის ნაწილმა პირდაპირ თქვა, რომ ნებისმიერი პროპაგანდის წინააღმდეგ ბრძოლა არის მნიშვნელოვანი. Და განსაკუთრებით მაშინ, როდესაც ეს საფრთხეს უქმნის არასრულწლოვანებს, თუმცა ამ საფრთხეებზე დღეს საუბარი უჭირთ და შეიძლება ითქვას, რომ ამ საფრთხეებს არ აღიარებენ ოპოზიციის დანარჩენი წარმომადგენლები. Მე აზრე არ ვარ, რა განხილვის პროცესი უნდა იყოს. Ანუ მე ვერ ვხვდები, ეს იქნება განხილვის პროცესი კომიტეტზე, ეს იქნება განხილვის პროცესი, თქვათ, დარბაზში. Რა თქმა უნდა, მე შეკითხვები შემიძლია დავუსვა, ოღონდ ეს შეკითხვები ნამდვილად არ მოეწონება ქართულ ოცნებას. Არცერთ ადამიანს ეს თემა არ აწუხებს და მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ გამოიგონეს, რომ ოპოზიციის ვითომ დისკრედიტაცია მოახდინა. Საქართველოში არანაირი საფრთხე ამ მიმართულებით არ არსებობს. Არ მაინტერესებს საერთოდ სისულელია, მე მაინტერესებს ის პრობლემები, რომელიც რეალურად აქვს მოქალაქეს. Რაში ვეთქვებ სისულელეში არასდროს არ ვიღებ მონაწილეობას. Სისულელეში მონაწილეობას არ ვიღებ. Მე მივიღებ განხილვაში მონაწილეობას დასაქმების საკითხზე, ფასების სიძვირეზე, კორუფციაზე. Სისულელეში მონაწილეობას ვერ მივიღებ. Ჩვენი გუნდი განხილვაში მონაწილეობას აუცილებლად მიიღებს. Ნებისმიერი პროპაგანდა, რომელიც მიმართულია, მათ შორის რა თქმა უნდა ლგბტ პროპაგანდა, რომელიც მიმართულია ბავშვების წინააღმდეგ, არის მავნებლობა, ძიმეა. Ამიტომ, რა თქმა უნდა, ჩვენ მივიღოთ მონაწილეობას განხილვების პროცესში. Ასევე მოუწოდებდით სხვა ოპოზიციას, რომ ნუ იმალებიან, ნუ ეშინიათ ამ თემის. Ოპოზიციის ის ნაწილი, რომელიც ჯერჯერობით თავს იკავებს ოპოზიციის დაფიქსირებისგან, ან პირდაპირ ამბობს, რომ მათთვის მიუღებელი არის საკონსტიტუციო ცვლილებების განხილვაში მონაწილეობის მიღება ქართული ოცნებისთვის და საპარლამენტო უმრავლესობისთვის, არის სწორედ ამ პოლიტიკური პარტიების ლუსტრაცია. დღეს საპარლამენტო უმრავლესობის წარმომადგენლებმა კიდევ ერთხელ თქვეს ის, რომ თუ რატომ არიდებს ოპოზიციის უმრავლესობა თავს ამ საკითხზე პოზიციის დაფიქსირებისგან. Ოპოზიციამ აჩვენა სრული უპასუხისმგებლობა, როდესაც გაექცა კონკრეტულ კითხვებს და მათ ელემენტარული პოზიციის დაფიქსირების უნარიც კი ვერ გამოავლინეს მთელი ამ ხნის განმავლობაში. ეს აჩვენებს, რომ მათ ისედაც მცირე რიცხოვანი ამორჩეველი ვინც დარჩათ, მათ იმედი შეიძლება არაფერში არ ჰქონდეთ და მე დარწმუნებული ვარ, რომ სწორედ ესეთი უპასუხისმგებლობა სახელმწიფოებრივი პოზიციებისა და დამოკიდებულების გამო ეს დარჩენილი მცირე რიცხოვანი ამორჩეველიც კი გააძევებს დამსახურებულად მათ ქართული პოლიტიკური სივრციდან. ოპოზიცია დადგა დილემის წინაშე. Მხარი დაუჭირონ ამ კანონპროექტს ვაია, არ დაუჭირონ ვუია. Მხარი დაუჭირონ და თავში წამოარტყავს პატრონი, ფულს აღარ ჩაურიცხავს და განადგურდებიან პოლიტიკურად და არ დაუჭირონ მხარი და თავიანთი ამომრჩევლების ეშინიათ, იმიტომ რომ მიუხედავად პოლიტიკური გემოვნებისა, საქართველოს საზოგადოების აბსოლუტური უმრავლესობა შეთანხმებულია, რომ LGBT პროპაგანდა არის დამღუპველი ქვეყნისთვის. Არასრულწლოვანზე იქნება ეს თუ სრულწლოვანზე იქნება. Თუ ქვეყანაში, საქართველოში იდენტობა არ შენარჩუნდა, თუ
tu calz caliar de ercuat, de das de dada, mama sa mama. Am șem trăvași, danar ceni, sakit hebirat, cum am dat de bauque, meore haris hovani. Es, iți schvelam, vinzi minimalul, mai înțiți nu psacatolus istorias. Sa parlamentul umbravlesobași, da, martoli partis, armomat genlebi, amboben rom, istulile bebi romelic, matim hridanaris, armot genili, ganhiluli ikneba, dam hardagerili ikneba, soret, mia temozovis, parlamentismir. Madloba Keti Zantara ia saubrob da pirda pirda tarshi. Organizația Democratism Raul Peronovac amebizgan tavisuplebis indeksi gamoaqna kuleba romelis msoplios 179 kveqanas da territorias moitsavs. Koncentrirebulia sakhmtsipo mokhelabit da sakhmtsipo sva agentebis mier gamoqenebuli tsamebis shebasebaze. Am monotsemebit sakartvelos msoplios sauketeso 50 kveqanas shoris mokhta postsabchota kveqnebis sauketeso 3-ulshe. Didi shvidavlis 3 kveqanas ustrebs da 2012 tsaltan shadarebit sareitingo pozitsia 101 adgilit aqs gaumjobesebuli. Videmis rating 6, Sakartvelo 46 adgilzea. Shata Palamadishvili gvertvteba temis detalebit, shata kidev ra tsaria demokratiis mraul peronebis indeksshi da rogoria politikuri shepasebebi. Organizația Democratism Mravalperonebis Indexi, romelic am შემთხვევაში ეხება წამებას საშელახსრულების დაწესებულებებში, საქართველოს 101 პუნქტით გადაინაცვლა, ანუ გაიუმჯობესა მდგომარეობა 2012 წლის შემდეგ და თუკი წარსულში 2012 წლამდე მისი პოზიცია იყო 157, დღეს საქართველოს 50 ყველაზე გამორჩეულ ქვეყანას შორის არის ამ კუთხით და იკავებს 46 ადგილს, მათ შორის პოსტსაბჭოთა სივრცეში მხოლოდ 2 ქვეყანა რომელიც რეიტინგში საქართველოზე წინ იმყოფება. Ამ კუთხით წამების ინდექსთან დაკავშირებით ბუნებრივია კომენტარები გაკეთდა პოლიტიკურ წრეებში, ოპოზიციაში ვერ უარყოფენ რომ ამ კუთხით არსებობს რეალურად პროგრესი და გაუმჯობესება, თუმცა კონკრეტულად ნაციონალური მოძრაობის ყოფილი წევრები ან დღეს მათთან თანამშრომლობაში მყოფი პოლიტიკური ძალები კვლავ ამბობენ რომ ეს არ არის საკმარისი და უფრო მეტის გაკეთებაა მნიშვნელოვანი, რაც შეეხება წარსულს და იმ მდგომარეობას რომელიც საქართველოს ამ კუთხით როგორც საერთაშორისო ინდექსები ადასტურებდნენ იდგა, ამასთან დაკავშირებით დღეს ნაციონალური მოძრაობის პარტნიორებს საუბარი აღარ სურთ. Ქვეყანაში ხალხსულ მარაწამებენ ეს კარგია, მართლა, მაგრამ ასევე წამება არის ჩემთვის მაგალითად ის რომ ბავშვები შიმშილობს. შიმშილზე დიდი წამება არ არსებობს. ამიტომ რაღაცა თქვა რეიტინგებში პროგრესი ძალიან დასაფასებელია, მაგრამ ეს ვერ იხსნის იმ პრობლემისგან საქართველოს მოქალაქეს რომელიც დღეს აქვს. ნაციონალურ მოძრაობასთან თქვენს პარტნიორთან თუ გქონდათ კითხვა ან გექნებათ კითხვა, რატო იყო საქართველოს 157 ადგილზე 2003 წლამდე? Arts სახელმწიფო სტრუქტურები იყო, arts პოლიცია იყო, arts ჯარი იყო, arts ხელფასები რიგდებოდა, arts პენსიები. Მოკლედ ბევრი არგუმენტი აქვს თუ რატო ვერ შეძლეს ყველაფრის გამოსორება, ამიტომ წარსულზე ლაპარაკი არ გჭირდება, ჩვენ გჭირდება მომავალზე. ეს წამება სამართლეებს? Არა, წამებაზე საერთოდ არ ვიცი რა კითხვა გაქვთ. წამება არის შიმშილი და მე მაქვს კითხვები შიმშილთან დაკავშირებით ხელისუფლებას. Მე სიმართლე გითხრათ, მხოლოდ გამიხარდება თუ ჩემი ქვეყანა იქნება დაწინაურებული ყველა ინდიკატორის მიხედვით და მათ შორის ალბათ ყველას ძალიან გაგუხარდება თუ საქართველოსში აღარ იარსებებს საქართველოს მიმართ აღარ იარსებებს არც ერთი კითხვა კანონის უზენაესობის სტანდარტის მიმართულებით. ჩვენ ყველა სწორედ ამიტომ საუბრობთ ამდეს, რომ საქართველოს ყველა ინდიკაციით დაწინაურდეს, მათ შორის კორუფციის ინდექსით, კანონის უზენაესობის ინდექსით და მართლმსაჯულების ინდექსით. ზოგადად კიდევ ვიმეორებ, ჩემთვის არაფერი ცუდი იმაში არ არის, როდესაც ქვეყანა რაღაც კონკრეტულ ინდექსის მიხედვით წინაურდება. Მართველი გუნდისთვის აღნიშნულ ინდექსში დაწინაურება არის მორიგი მტკიცებულება იმის, რომ საქართველო პროგრესირებს როგორც მართლმსაჯულების რეფორმის კუთხით, ისე პენიტენციურ დაწესებულებაში, ადამიანების უფლებების დაცვის მიმართულებითაც. ქართულოცნებაში დღეს გაიხსენეს 2012 წლამდე არსებული სიტუაცია ამ კუთხით და თქვეს ისიც, რომ ფუნდამენტური დარღვევა ადამიანის უფლებების, რომელიც იყო თითქმის ყოველდღიურობა წინა ხელისუფლების პირობებში, ფაქტობრივად შეიძლება ითქვას, რომ დაილახა და საქართველო დღეს თანამედროვე ევროპული სტანდარტებით ბოლო 12 წლის განმავლობაში ეპყრობა ყველა პატიმარს და იცავს ადამიანის უფლებებს, რაც ადასტურებს კიდევ ერთხელ იმას, რომ პრეტენზიები, რომელიც ოპოზიციის ნაწილს გააჩნია ამ კუთხით, არის მხოლოდ და მხოლოდ პოლიტიკური სიმულაცია და პოპულისტური, ასე ვთქვათ, განცხადებები, ვინაიდან ის შინაარსობრივი თვალსაზრისით ბათილდება სწორედ იმ საერთაშორისო რეიტინგებით, რომელიც თუნდაც დღეს გამოქვეყნდა.
Naționalul Mădzărău Bistros a Sanic Naviaru, Sakartvelo, a sormăz de meșvi de poziție, Kavepta, este o surli catastrofă, dar a septi poziții tari, restați în Aurebuli. E samo drăulat, nici nu. Srom, sa sa martule bismimar, sa zoca de bisdoba Magalia, da mi-ai supleve bisdat, sa Magali standardi, trebuie să-i scoie pe naște, a holoriu, am ismozor, sa naționalul Mădzărău Bistros, reschid de vetă, sa uplebe bze, la paracom, sa hara bisuna ca ucurdesu, sa zoca de bas, sa ne-am cațri pasuhie. Ეს კვლევა სამწუხაროდ კიდევ ერთხელ ახსენებს საზოგადოებას იმ საშინელ პერიოდს, როდესაც წამება იყო პიკში და ახსენებს ზუსტად იმ გვარებს, რასაც ქვია გირგვლიანი სამწუხარო დრობაკიძე და არა მხოლოდ ბევრია სამწუხაროდ ეს ჩამონათვალი. Და ამ კვლევამ აჩვენა ის, რომ 2012 წლის შემდგომ რადიკალურად შეიცვალა ამ ხელ მიმართულება, რაც მოძრაობის დროს წამებისგან თავისუფლების ინდექსში წარმოიდგინეთ, ჩვენ გვისწრებდა რუსეთი, ბელორუსია, ავღანეთი. დღეს ჩვენ უსწრებთ ამ მაჩვენებლით შეერთებულ შტატებს, დიდ ბრიტანეთს, ევროკავშირის წევრ ქვეყნებს, რუმინეთს და ასე შემდგომ. ამიტომ, როდესაც საუბრობენ იმასთან დაკავშირებით, რატო იხსენებთ ამ ცხრა წელს, ჩვენ არ ვიხსენებთ. აი ეს კვლევა ახსენებს საზოგადოებას, რომ წამებისგან თავისუფლების ინდექსით ქვეყანა 2012 წლიდან დღემდე რო დაწინაურდა 101 მაჩვენებლით, ნიშნავს იმას, მათ შორის, რომ წარმატება და განვითარება ამ მიმართულებით არსებობს ქვეყანაში. Videmi, Schwedetis, Gothenburgis Universitetis, Kleviti, Proiectia, Romelchis, Monac, Leobas, Psoplius, Maštabit, Othiatas, Semeti, Analitikosi, Dam, Klevari, Repsda, Soret, Mati, Daspunebi, Sapuzul, Zed, Gindeba, Sajerta, Šoriso, Ratingebi, Romelsat, Mačoris, Psoplio, Banki, Globaluri, Martelobis, Ertet, Indikatora, Daci, Renps. Vina Beretarši, Šota, Palavan, Dešvele, Saubrota. Rusăși s-a concertat dar băși măcutari terakti s-a cumezit că de sami perida că au sami erti o jachis tauria de cine imi mancare splobele bine romelit stăudem scumale mag acte ustu zgamu i canes cartele bolii informații o jachip poliția stăvet chabar de magram mai șem de măcutes ați terakti și să cheb șeit cu este cine dana șalșu monatele obas aragiera ben și gsă ne putu crocusiti holșu măcutari terakti asod zdat schlamete adam ieni sîți schlam schorplam aciori sariam baușebit Vladimir Putin niscuit nobilerom dana șalșu moscovșii radical mai islamist de măcari nestunța nici cu ita xla dam cu tepsadzabs. Putinit eraktis ukan Ukrainis kvals khedavs. Pravda bi sapas khod Ukrainis prezident ma Putins cinikuri arseba utsada. I drugi strany mira v tom, что по их разведдан совершили последователи ислама, члены запрещённой в России организации ИГИЛ. И социальных служб. Мы знаем, что ჩვენ ვიცით, რომ დანაშაული ჩაიდინეს რადიკალი ისლამისტების ხელით, რომელთა იდეოლოგია თავად ისლამური სამყარო საუკუნეების განმავლობაში ებრძოდა. თუმცა ჩვენ ასევე ვხედავთ, რომ ამერიკის შეერთებული შტატები სხვადასხვა არხით ცდილობს დარწმუნოს თავისი თანამოაზრეები და მსოფლიოს სხვა ქვეყნები, რომ მათი სადაზვერო მონაცემებით მოსკოვის ტერაქტში სავარაუდოდ არ არსებობს კიევის კვალი. Ჩვენ ვიცით, ვისი ხელით ჩაიდინეს ეს სისასტიკე რუსეთისა და მისი ხალხის წინააღმდეგ. Ჩვენ გვაინტერესებს, ვინ არის დამკვეთი. Мы знаем. Сегодня Путин снова разговаривал. Დღეს პუტინი ისევ საკუთარ თავს ესაუბრა და ამას ისევ ტელევიზიით აჩვენებდნენ, ისევ უკრაინას ადანაშაულებს. ავადმყოფი და ცინიკური არსებაა. ყველა ტერორისტია საკუთარი თავის გარდა, თუმცა ზუსტად ის არის, ვინც ტერორით იკვებება უკვე 2-10 წლეულის განმავლობაში. სწორედ ის არის ტერორის ყველაზე დიდი ფანჯარა, ის და მისი დაზვერვის სამსახური. ის როცა წავა ტერორისა და ძალადობის მოთხოვნა მასთან ერთად გაქრება, რადგან ეს მისი მოთხოვნაა, სხვა არავისი. Rusetii Ucrainaze თავდასხმას განაგრძობს საოკუპაციო ძალებმა დრონები თიერიში მიიტანეს ხარკოვის ოლქში, აფეთქებები დაფიქსირდა, არიან დაშავებულები, დაიბომბა სუმის ოლქის სასაზღვრო დასახლებებიც. იერიშები იყო ნიკოპოლის მიმართულებით, არიან დაშავებულები. Უკრაინის გენერალური შტაბის ინფორმაციით, ბოლო 24 საათის განმავლობაში ფრონტზე თავდაცვის ძალებსა და რუს ოკუპანტებს შორის სულ 45 საბრძოლო შეტაკება მოხდა. რაც შეეხება ომში მყოფი ქვეყნის დახმარებას, ისლანდია შეუერთდა ჩეხეთის ინიციატივას, რომელიც უკრაინისთვის საბრძოლო მასალის მიწოდებას გულისხმობს და ამისთვის 2 მილიონ ევროს გამოყოფს. Maryland-ში სატვირთო გემი ხიდს შეეჯახა, შედეგად Francis Scott Key-ის ხიდის ნაწილი ჩამოიგრა, გემი კი ჩაიძირა, დაკარგულ ადამიანებს ყვინთავები ეძებენ. Maryland-ის სატრანსპორტო სამსახურმა სოციალურ ქსელში განაცხადა, რომ ყველა სამგზავრო ხაზი ორივე მიმართულებით დაკეტილია და მოძრაობა შემოვლითი მარშრუტით ხდება.
Isev sakartvelos Tbilisi Nadzaladovis rayonis ert-ert skolashi sastrapo dakhmarebis gupebi da politsia aris mobilizabuli. Rustavi oris informatsiit skolashi savaraudot tsitsakis sprei gaushos mosstavlobis da masstavlobis natsils. Pirlodi dakhmareba adgilze aghmouchines ramdenime matkani ki prevencis miznit klinikashi gadaiqvanas. Mihal Sarjvelidze, samedicino sectorul წარმომადგენლებს შეხვდა უცხოების ცნობით გაცნობითი ხასიათის შეხვედრაზე მხარეებმა სექტორში მიმდინარე რეფორმები განიხილეს. Საუბარი შეეხო სამედიცინო დაწესებულებების DRG დაფინანსების სისტემას, სექტორში არსებულ რეგულირების მექანიზმს და სტანდარტებს პირველადი ჯანდაცვის განვითარებას. Განსაკუთრებულია მნიშვნელობა ზოგადად კლინიკებისა იმ საქმეში, რასაც ჰქვია პაციენტის ინტერესის დაკმაყოფილება და რაც შეიძლება მაღალხარისხიანი სერვისის შეთავაზება. Ამ ყველაფრის გათვალისწინებით კრიტიკულად მნიშვნელოვანია, რომ აქტიური კომუნიკაცია მიმდინარეობდეს სამინისტროსა და კლინიკებს შორის იმისთვის, რომ აი ამ პარტნიორობის, ამ ერთობლივი ძალისხმევის შედეგად რაც შეიძლება მზარდი იყოს და რაც შეიძლება უკეთესი იყოს ჯანდაცვის სტანდარტი საქართველოში. Შესაბამისად, ვფიქრობ, რომ არსებული პრობლემების შესახებ ინფორმაციის უშუალო კომუნიკაციის გზით მიღება არის უაღრესად დიდი მნიშვნელობის. Ვისაუბრეთ იმ პრობლემებზე და გამოწვევებზე, რომელიც დღეს კლინიკების წინაშე დგას, ეს არის DRG-ს დაფინანსების გადახედვა სხვადასხვა კოდებზე, ეს არის რეანიმაციული განყოფილების დაფინანსება, ეს არის მონიტორინგის მექანიზმები და ინფექციის კონტროლის ჯარიმების გადახედვა და ვისაუბრეთ მომავალ თანამშრომლობაზე. Პრობლემებზე რა თქმა უნდა ვისაუბრეთ, რა პრობლემებს დაგროვდა უკვე სექტორში და მოლოდინი არის ის, რომ რა თქმა უნდა გადავალთ აქტიურ სამუშაო რეჟიმზე, უფრო მოკლე, ალბათ პატარა ჯგუფებში სამუშაო რეჟიმი, რასაც ქვია და ცალკეულ საკითხზე საკმაოდ ისეთი ეს ერთ დღეში გადასაწყვეტი არც ერთი არ არის. Სახელმწიფო მინისტრის ხელმძღვანელობით სამოქალაქო თანასწორობის და ინტეგრაციის სამთავრობო კომისიის ხდომა გაიმართა თიახლედიანმა 2023 წლის ანგარიში. Წარადგინა ამასთან განიხილეს აქტუალური საკითხები კომისიის ხდომაში. Სტუმრის სტატუსის მონაწილეობა მიიღეს საქართველოს ცენტრალური საარჩევნო კომისიის, სტატისტიკის ეროვნული სამსახურის, სახელმწიფო ინის დეპარტამენტის და საზოგადოებრივი მაუწყებლის ხელმძღვანელმა პირებმა. Ჩვენ დეტალურად განვიხილეთ გასული წლის საქმიანობის ანგარიში შევაფასეთ მიღწეული შედეგები, ასევე ვიმსჯელეთ მიმდინარე წლის ბოლომდე დაგეგმილ განსახორციელებელ ღონისძიებებზე. Ჩვენს მიერ დასახულ მრავალგანზომილებიან და ურთიერთდაკავშირებულ მიზნებთან მიმართებაში ჩვენ ასევე შევძელით დაგვესახა ჩვენი შემდგომი საქმიანობის კაფიო ორიენტირები, რაც განვახორციელეთ როგორც მიღწეული პროგრესის დღესდღეობით არსებული ვითარების, ასევე შემდგომი განვითარების პერსპექტივების კომპლექსური გაანალიზების საფუძველზე. Ერთდროულად 14 იუსტიციის სახლის სამშენებლო სამუშაოები მიმდინარეობს. სამინისტროს ცნობით, შედეგად იუსტიციის სახლების რაოდენობა 132-მდე გაიზარდება. Ადგილობრივ მოსახლეობას 500-მდე სერვისის მიღება ერთ სივრცეში შეეძლება, შენობა ადაპტირებულია შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა საჭიროებებსაც. Მიმდინარეობს იუსტიციის სახლების ფილიალების მასშტაბური მშენებლობა საქართველოს ტერიტორიაზე. Ამჟამად ერთდროულად მიმდინარეობს 14 იუსტიციის სახლის ფილიალის მშენებლობა. Შედეგად წლის ბოლომდე მოსახლეობას ყველა საქართველოს ყველა მუნიციპალიტეტში ექნება საშუალება მიიღოს იუსტიციის სახლის ნებისმიერი სერვისი. Სულ მალე სამტრედის იუსტიციის სახლში დასრულდება სამშენებლო სარემონტო სამუშაოები და ქალაქის მოსახლეობას ექნება შესაძლებლობა 500-მდე სერვისი, რომელსაც იუსტიციის სახლის 18 ფილიალი დღეს მთელი ქვეყნის მასშტაბით გასცემს, ადგილზე უფრო მარტივად მისაწვდომად მიიღოს. Თეატრის და კინოს უნივერსიტეტის სტუდენტების და დმანისის თეატრის ერთობლივი სპექტაკლის სავანის პრემიერა გაიმართა შადიმან შამანიძის პიესის მიხედვით დადგმულ ერთმოქმედებიან წარმოდგენაში. Მონაწილეობდნენ მესამე კურსის სტუდენტები, პიესა ხება თანამედროვე ქალებს წარმოდგენაში. ხვდებით ერთმანეთისგან რადიკალურად განსხვავებულ პერსონაჟებს. სპექტაკლის დამდგმელი რეჟისორი გიორგი სიხარულიძეა, რეჟისორი თინათინ კორცაცა. Ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ესეთი ერთობლივი სპექტაკლი გავაკეთებინა თეატრალური უნივერსიტეტის და დმანისის თეატრის. Არჩევანი გავაკეთე თავის დროზე ძალიან ცნობილი პიესა იყო შადიმან შამანაძის ერთხელ მხოლოდ ისი ძილში, რომლის რედაქტირება გავაკეთეთ და დავარქვით ეს სამანე. Მაგრამ ეს არ არის მხოლოდ მხოლოდ ერთი სპექტაკლი, რომელთაც ვაპირებთ, რომ შემოვიფარგლოთ. Ჩვენ კიდევ ვმუშაობთ ვაჟა ფშაველაზე, მაგრამ პარალელურად აი ბატონმა გიორგიმ თქვა, რომ ჯგუფში იყო ისეთი პოტენციალი, რომ
ai răgază cupinat amovida eșrom, unda găgete buli, ok, de răgază tana medrove. Coelaze se interesează acum, ce n-a baton Georgistan, mușaoba, calbaton Tikostan, este ca coelaze tidi sau treba ce n-a schovre bășe. Zalian ftuli, odsot adroși muher, tarat coelaze metat gășino, da, amisimagram, ședzle bistagorat, baton ma Georgim, ședzle da, da, guehmara, da, șegua de genina, se rumtcat, e spectacol. Tavisupal teatrshi Navruz bayramisadme mezgnelis sagamo gaimarta adgilobrivi koreografiuli ansambleblis traditsiuli teatraluri performansi moeqo maqorobis tsinashe musikaluri namrebi tsarmen kurti khelovanebi Navruz bayrami sakhalkho dghesasstavlia. Es ari gazapkhulis dghesasstavli chventis rogots tavisplebis simbolos dghesasstavlat mteli 70 milioneni kurti amas aghnishnas rogots gazapkhulsa da tavisplebis dghesasstavls. Ai dreondeli sagamo dusta damasetsqlema. Ikneba kurtuli simgherebi, kurtuli folklorული ცეკვები და აგრეთვე ჩამოსული არის თურქეთიდან ჩვენ ცნობილი kurti მომღერალი ფატე და ლექსები იქნება პოეზიის ლექსი იქნება kurtul და ეს არის ძირითადად. ჩემი ნომერი იქნება ჩემ გუნდთან ერთად ცეკვის და ცალკე მექნება ასევე სიმღერა, ვიმღერებ ასევე და ეს პროექტი არის Navrozi, ეს არის ქურთული ახალი წელი და გაზაფხულის აღნიშვნა და ამ დღეს აღნიშნავენ ყველა ქურთი დედამიწის გარშემო. Ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის.